ოჯახის შეზდგება დედრობითი და მამრობითი სასქესო უჯრედების მქონე ინდივიდებისაგან. ესენი არიან მუშაფუტკრები და არიან მამალი ფუტკრები. მაგრამ მუშაფუტკრები იყოფიან ორ ჯგუფად წარმომადგენლად: დედაფუტკარი და მუშაფუტკარი. დედა და მუშაფუტკარი ორივე დედრობითი სქესის ინდივიდები არიან. თავიანთი საქმიანობით სრულიად განსხვავდებიან ერთმანეთისაგან, მაგრამ სქესის მიხედვით ორივე არიან დედრობითი სქესის ინდივიდები. აი დავაკვირდეთ ახლა დედაფუტკარს. დედაფუტკარი არის ძალიან გრძელი. ჩვენ ფილმების საშუალებით ჩვენ შეგვიძლია გაგაცნოთ ყველაფერს. აგერ აქ ჩვენ ტერიტორიაზე საფუტკრე მეურნეობა გვაქვს, იქაც პრაქტიკულად გაგაცნობთ, მაგრამ აქედან რო უკვე თეორიულ ნაწილს წაიღებთ, იქ უკვე ადვილი აღმოსახსნელი იქნება ყველაფერი. დედაფუტკარი ვიმეორებ, ეს არის დედრობითი სქესის ინდივიდი. არის ძალიან გამორჩეული თავისი ზომით, თავისი ფორმით. აი წარმოიდგინეთ, 2.5 ზოგიერთი დედა 3 სანტიმეტრს აღწევს, მთელი სიგრძით გამიგეთ, წონით 250 მილიგრამია. ანუ რამდენია 250 გრამი? ესე იგი 1 გრამის მეოთხედი. ესე იგი 4 დედა 1 გრამს იწონებს და თქვენ წარმოიდგინეთ, რამდენად სასიკეთო საქმეს აკეთებს ეს პაწაწკუნა დედიკო იმ ოჯახში. ეს დედაფუტკარი თავისი სიცოცხლის ხანგრძლივობით ყველასაგან გამორჩეულია. 4 წელი, 5 წელი ცოცხლობს დედაფუტკარის კარში, მაგრამ არასოდეს არ ვეყრდნობ იმ ლიტერატურულ მონაცემებს, რომლებიც ხადაგებენ, რომ ყოველწლიურად უნდა გამოვცვალოთ დედა. მე პირადად მაგისი წინააღმდეგი ვარ. 45 წლის ქალი 12 შვილს აჩენს და 16 წლის გოგო ერთ ბავშვს არ აჩენს, ხო? ხო არის ესეთი, ჩვენ ხო ბუნების პროდუქტები ვართ, ისევე როგორც ფუტკრები. ამიტომ ეგ არ უნდა იყოს ასაკი. კრიტერიუმი დედის შეფასებისათვის. მთავარი კრიტერიუმი რა არის დედის შესაფასებელი? ეს არის მისი კვერცხისმდებლობის უნარიანობა. თუ დედაფუტკარი 8 ჩარჩოს, 9 ჩარჩო ბარტყს გაძლევს და არის 4 წლის, 3 წლის, რატო უნდა გამოვცვალო? და აგერ ისნო შევინახო, რომელი დედაფუტკარი შარშანდელია და 2 ჩარჩო ბარტყზე ზევით ვერ ადის სიტყვაზე, ხო? ამიტომ დავიმახსოვროთ, რომ დედის შეფასების კრიტერიუმი არა ასაკია, არამედ მისი კვერცხისმდებლობის უნარი. რაც უფრო მეტ კვერცხს დებს დედა, ესე იგი ის უფრო მეტად პროდუქტიულია. ამიტომ ჩვენ შევეცადოთ ამაში კარგად გავერკვეთ. რატომ იცით, პრაქტიკული მუშაობის პერიოდში დედები რომ მოვკლათ ჯობია, ვიდრე ვიყოლიოთ ცუდი დედა, გამიგეთ, იმიტომ რომ ამას წლები მიაგდა ემსახურები ამ ჯანდაკ დედას, რომელიც შეიძლება ახალგაზრდა იყოს, მაგრამ არ იყოს ნაყოფიერი. რა მიზეზით იქნება ეს შემდგომ ლექციებზე ვიტყვით, ახლა რატომ არის დედა ეგეთი. ამიტომაც დედაფუტკრაზე ეს დავიმახსოვროთ, რომ ასაკს არ მიაქციოთ ყველა, ჩაიხედეთ სკაში. რამდენი ჩარჩოა ფუტკარი, მაგრამ ამ ჩარჩო ფუტკრებს ბარტყს უნდა ეს ფუტკარი უნდა ფარავდეს სკაში არსებულ ჩარჩოთა რაოდენობას. გამიგეთ, თუ არ იქნება მასიური ფუტკარი, დედა კვერცხს არ დადებს. ვინ არის მბრძანებელი ოჯახში, რომელსაც კისრულს უწოდებენ, ეს არის თვითონ ფუტკარი. ფუტკარი არის დირიჟორი ოჯახში წესრიგის დამყარებისა. უნდათ დედას მეტკვერცხს ადებინებენ, არ უნდათ შეაჩერებინებენ. თუ ნორმალური დედა, ახლა თუ პათოლოგიური დედა და ავანტყოფია, ამაზე არ არის ლაპარაკი. დედაფუტკრის ზომა გითხარით, წონაც გითხარით 250 მილიგრამს იწონის მეთქი. ანუ აი როგორი მჩატეა, როგორი მსუბუქი და რამდენად ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ასრულებს. თითოეული კვერცხის წონა 0.132 მილიგრამია და თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც ღალიანობის პერიოდია, ერთ დღე-ღამეში 2000 კვერცხს დებს. ესე იგი შთამომავლობა როგორ ძლიერად შეუძლია რომ მოქცეს. აი რა ხდება დედის ორგანიზმში, რა მიმდინარეობს, ჩვენ ახლა თანდათანობით გავეცნობით ამას. აი დედაფუტკარი ეს რა თქმა უნდა ზომითაც დიდია, წონითაც დიდია, წლოვანებითაც დიდია, ხო? ამაში ხო ვთქვით უკვე, ხო? ეს სამი უპირატესობა ხედავთ როგორ აქვს ამ დედაფუტკარს. დედაფუტკარი თაფლზე არ მუშაობს, არავითარ შემთხვევაში. ყვავილის მტვერს არ აგროვებს.
ტემპერატურა რეგულაციაში მონაწილეობას არ იღებს და არს ნიშნავს ტემპერატურა რეგულაცია. სკაში როცა ბარტყია, არანაკლებ 32 გრადუსი უნდა იყოს. 32-დან 35-მდე. იქ ფეშს ვერ დაუდგავ შენ. ფუტკას და ვერც გაათმობ და ვერც ვენტილატორს დაუდგავ და აერი გაუნგავნიოს. ყველაფერს ამას აკეთებს მუშა ფუტკარი, გამიგეთ სკაში. აი ამ რეგულაციას აკეთებს და დედა ამაში არაფერს შეადება. დედა რა არის? დედა არის მარტო კვერცხის მდებელი. მეტი საქმე მას არაფერი არ აბარია. ას ბატყის გამოზდა, ას ბატყის გამოკვება, არაფერი არ ახასიათებს მაგას. მარტო უნდა კვერცხი დადოს, მაგრამ სამის პირობები ვინ უნდა შეუქმნას? თვითონ მუშა ფუტკარმა, აი მოღალე ფუტკარმა, ძიძა ფუტკრებმა და სხვა. ამიტომაც დედის არსებობა ძალიან აი ყველას გონია, რომ დედა როგორ დიდხანს ცოცხლობს და გარეთ როგორ არ გამოდის. არასოდეს გარეთ არ გამოდის დედა. ერთხელ გამოდის ცხოვრებაში დედა, როდესაც მამალთან უნდა შეუღლება. მეწჯერ დედა აღარასოდეს არ გამოდის, მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში არის ნაყრიანობა. აი ნაყრიანობის პერიოდში ძველი დედა სტოვებს თავის განაყოფ ფუტკართან მიდის, ეს მეორე გამოფრენა. და უკვირდეთ ახლა მეორე გამოფრენა რამდენ ხანში, ხან 2 წლის შემდეგ არის ნაყრიანობა, ხან 3, ხან მე-4 წელს. აი ეს 4 წელი დედას ფთა არ გაუშლია. გამიგეთ, არც უფრენია და არაფერი. აი და სულ თავის ცხოვრებას სიბნელეში ატარებს. ეხლა რატო გეუნებით ამას, რომ სიბნელეში ატარებს? თქვენ როდესაც დედას ძებნას დაუწყებთ ოჯახში არა, ძალიან დიდხანს ჩარჩო არ აიღოთ ხელში დედა რუსის, იმიტომ ძალიან ეჯავრება მზისხივები. ვერ იტანს ამ მზისხივების განათებას, გამიგეთ და შეიძლება აგიფრინდეთ კიდევაც დედა. თუ ესეთი რამე მოხდება შემთხვევით, არა? ეგრევე გაუშვით ყველაფერს, გაიგეთ? ღია იყოს ტილო გადაწეული სიტყვაზე, ყველაფერი და მოსწოდით იმ ადგილს, დედამ არის ის თავის სახლის ადგილი სამყოფელი. ჯერჯერობით არაფერია დაავიწყდა ის, როდესაც სქესობრივ განაყოფიერებაზე წავიდა. ამიტომ უკვე გადავიწყებული აქვს დედას და საფარი ტილო რო ღია ექნება, თქვენ მოშორდით იქიდან და შორი ახლოს დაჯიგით. შეიძლება ღია რო იყოს ტრიალებს წერდა და დედის ბზუილის ხმა სრულიად განსხვავებულია ჩვეულებრივი ფუტკრის ხმისაგან. ეს ხო დიდია, თითქმის 2-ჯერ მეტია. ეს უფრო ჰარისთან შეხებაში ამ ტალღებს ხმას მეტად გამოსცემს. თქვენ პატარა მსუბუქი არსებას, თქვენი როგორათაც მსუბუქად არ უნდა დაარტყათ, მაინც რაღაც ტრავმას მიაყენებთ. ამიტომ ჯობია მოშორდეთ იქიდან ტერიტორიას და თავისით დაბრუნდება. ან არ დაბრუნდება. თუ დედა ბალახზე დაეცა, ვეღარ იპოვის თავის გზას, გამიგეთ, მაგრამ როცა ხმაურიანი პერიოდია და შუადღია და ქარი არ არის და შესაბამისი ტემპერატურა, შეიძლება უკან დაბრუნდეს. დედასთან მუშაობის დროს ველოდოთ, ვეცადოთ, რომ არ გავაღიზიანოთ ძალიან. ამიტომ რა შეიმუშავა თანამედროვე მოვლა პატრონობაში მეთოდები რომ დაინერგა ახალი დედის დანიშნა. დედის დანიშნა. აი აქ ხედავთ ეს არის კეფის ადგილი. აი აქ თითინით არის დაფარული. ბუსუსებიც აქვს, მაგრამ თითინით არის დაფარული. ნიშანს ადებენ დედას. არის ჰოლანდიური საღებავი, რომელიც დაიდება აქ და თელის სიცოცხლის განმავლობაში ეს საღებავი მოქმედებს. რა ფერის არის? არსებობს თეთრი, არსებობს წითელი, მაგრამ მე გისჩერთ გააკეთოთ ყვითელი. რატომ ყვითელი? იმიტომ რომ ტრანსპორტი როდესაც ქუჩაში დადის და სიბნელეში ანათებს ყვითელი ნიშნები, ძალიან კარგად აირეკლება და კარგად ჩანს. იცით როგორი ადვილია მონიშნული დედიან ოჯახში მუშაობა. თქვენ ყოველთვის ხო დაგაინტერესებთ, დედა ყავთ თუ არა ყავთ? ან და ყავთ, იცი, მაგრამ როგორი დედაა? ფრთები შეცვეთილი ხო არ არის? რა შეცვეთილი ფრთები შეცვეთილი? ასაკი რო ემატება დედას, ფრთები უცვდება, გამიგეთ და ეთყობა. ან და როგორ უნდა გავიგოთ კიდე როგორ არის? მარტო იმიტომ კი არა რომ კვერცხითებას ამცირებს მაგითაც რა თქმა უნდა, მაგრამ დააკვირდებით რომ ბუსუს გაცვენილია. უკვე კაცი რო ბერდება, თმები მელოდი უხდება თავი. ფუტკასაც ეს ბუსუსები უცვდება და აპრიალებული აქვს მუცელი. დედა საიდან იწყებს კვერცხის დებას? იწყებს ცენტრიდან და მიდის და პერიფერიისგან მიდის ხოლმე. მაგრამ დედის მოძებნა მეთქი აღარ დაგჭირდება, როდესაც არის მონიშნული, რომ გასცემ, იქ ხო სიბნელია. სიბნელეში ძალიან კარგად ჩანს ის მოსიარულე დედა ჩარჩოზე, რომელიც არის მონიშნული. და მორჩ აღარ გინდა, ხელი აღარ ახლოთ. იმიტომ გაზაფხულზე ცოტა სხვანაირი მიდგომა უნდა, ცოტა ნაზი მიდგომა უნდა, იმიტომ რომ მთელი ზამთრის თვეებში ფუტკარი მოსვენებულ მდგომარეობაში იყო, გარემოსთან კავშირი არ აქონდა და ეს სიმშვიდე რომ შეუნარჩუნო და ერთბაშად არ მიეტაკო და არ უთხრა გამოდის ჩქარა კაი ამინდიაო. ის თავის ინსტინქტებით ყველაზე კარგად აგზნობს, ამინდი როდის არის კარგი და როდის არის ცუდი.
ამიტომ დედის მოძებნაზედაც ამიტომ გეუბნებით რომ უნდა ცოტა სიფრთხილე გმართებთ რომ აი ძალიან ნაასად უნდა მოძებნეთ იმ წუთში ჩაუშვით ის ჩარჩო აღარ დადოთ არის ხოლმე დედიან ჩარჩოს ამოიღებენ და მიაყუდებენ სკაზე ის მიყვდება დედა უკვე ძისხლებს გაუდბის კაიგე ხან იქით შეძვება შეიძლება ბალახზე დაგჭეს ამიტომ მაგას ნუ გააკეთებთ გინდათ რომ მაინც და მაინც დედიანი ჩარჩო შეინახოთ ყოველთვის დაიმახსოვრეთ ჩვევად გადაგექცევათ ყველა ის ileti რაც ფუტკართან მუშაობაში თქვენ უნდა დაიცვათ უნდა გქონდეთ ორი ვედრო ან ერთი ვედრო დავუშვათ წყლიანი აუცილებლად წყალში გქონდეს ჩაგდებული ასტამი ჩაგდებული გექნება ჯაგრისი ნაზი ჯაგრისი ეგეთი ღორის ჯაგრისიანი კი არა ბილი როა რა არ დააზიანო ჩარჩოზე ჩამოღვეტის ჩადეთ იმაში და რა თქმა უნდა წყალის უნდა იყოს შიგა რატომ და იყოს წყალი იმიტომ რომ დაგენესტრავს იმ წუთში თუ გინდა რომ ფუტკარი სუნი შხამისუნს ხოტობებს არის ეს შხამისუნი სხვა ფუტკას გამოიწევს და მოხდება აგრესია შენთან ჩაიბანე იმ წუთში სუნი მოიშორე რა ჯაგრისი რატო გინდა იმიტომ რომ ჯაგრისზე როდესაც ჩარჩოზე ფუტკასა ბეტყას იქიდან სუნიც გადადის ხან რაღაც თაფლის წვეთებია ხან რაღაცა და ტკბილი ეს ჯაგრისო კიდე სხვაზე იხმარ რომ გამოიწევს უფრო ფუტკას გაღიზიანებას ჩადებული ქონდეს ამოიღო დაბერტყე და გააცალის და გააგზელე მუშაობა ან ფუტკის ჩავერტყვა გინდა მაგრამ აი დედისთვის კიდე იმ ჩარჩოს ამოიღებ და ყუთი უნდა გქონდეს თან სამუშაო ყუთი რომელიც თავსახურიანია რომელიც ძისხლებში შეატარებს გამიგეთ ძისხლი ფუტკისათვის ყველაზე გამაღიზიანებელი ფაქტორია და ეს უნდა ყოველთვის ვიცოდეთ რომ ფუტკარი თელ თავის ცხოვრებას ბარტყის გამოსდას აწარმოებს უკუნეთ სიბნელეში გამიგეთ და სიბნელეში არის შეჩვეული მაგრამ როდესაც ასაკს მიაღწევს 18 დღესო გადასწდება მუშაფუტკარი უკვე ის ღალაზე გადის საშოვარზე ასტამირის ჩარჩოები გავწიოთ გამოწიოთ ფუტკერმა ხო ისე ერთი სანთლით ერთი მეორეზე მიწეპება რა ან ზეიდან არის ბევრი დამოშენებული სანთელი ასტამის შერას ცოდნა უნდა აი ესე უნდა დაიჭირო ასტამი და მეორე ხელი ზეიდან აი ეგრე რომ მიყვები ხელიანად მიყვები ის წებოვნები ერთი მეუღლის მიეწებონ რომ იქ გადაყარო ეზოში სადმე არ მე ჯიბეში ჩაიდო ჯიბე როგორი უნდა იყოს არავითარ შემთხვევაში ნაჭრისა არა ეხლა ხო ცელოფანის პარკები ჩაიფინეთში გადმოფენ და აფხეკილი დინგელი იქნება პატარ-პატარა ცვილის ნაჭრი ჩადეთ იმას და თავი მოუყურებ აი აქ ნაჭრიზე გადავა სუნი თორემ მუცოზე დაგეხვევიან ფუტკარები მე სუნი რო იქნება იმას ამოიღებ იმ ნაჭრს და პარკს და შეინახავ რა ამიტომ ეს მუშაობის კულტურაშიც დადერგეთ რომ ეგრე ქონდეთ ხო აუცილებლად უნდა ქონდეთ წინ საფარი მუშაობის დროს აი ეს აუცილებლად ქონდეთ წინ ორჯიბიანი ერთ ჯიბენში იქნება ჩადებული ცელოფანის გადმოკეთეთ როგორც გითხარით ასტამი გექნება თუ ყუთი არა გაქვს ახლა სიტყვაზე არის ზოგიერთი ინვენტარი რომ სულ გინდა რომ ხელში გეჭიროს რა ჩადოთ რა კარგად იმაში და აუცილებლად ჯიბე მაინც აუცილებელია ზოგჯერ ისეთი პატარა ხერხებია ობზიკები ვითრო არის ხანდახან ჩარჩო ვითომ სტანდარტულია მაგრამ რაღაც მილიმეტრში განსხვავება ის მზად უნდა ქონდეს პატარა დანაწო გალესინ რომ ჩამოათალო პატარა მოარტყო რა შენს გაზე თორე თუ ის თავი ზეიდან დაგჭა ჩარჩოს მხარე კარგად ვერ დაიხურება ტილოს ზედა საკუთრებულ კარგად ვერ დაიდება და ფუტკას შესაძლოა ადგილებს უქმი ეხლა მე დეტალურად ავყვები რა რაც შემიძლია როგორც რომ მოვიტანო თქვენამდე ხო აი ამიტომ ეს ყველაფერი უნდა გააკეთოთ და წყალი მაინც წყალი აუცილებლად რომ ხელის დასაბანად ჯერ პირველ რიგში რომელი ოჯახები უნდა გავსინჯოთ საფრთხეში რომ მივდივართ ყველაზე კარგი რომელიც არის როგორ გავიგოთ რომ კარგია დადექით საფრენთან და ნახეთ რომ ძალიან ინტენსიურად გამოდიან ფუტკრები ეს კაი ოჯახია ბოლოს რომელი უნდა გასინჯო რომში კანტაკუნტად რომ გამოდიან ფუტკრები ესე იგი სუსტია იქნება ამანტყოფობაც აქვს ამიტომ ბოლოს რომ გასინჯავ იმას იმ ხელსაც კარგად დაიბან იმ ინვენტარსაც რომელთაც იხმარი ასტამი ცეცხლის ალზე გაატარებ დეზინფექციას გავუკეთებ და შენ რომ კარგიდან დაიწყო სულ ესეთი გაკეთება სულ ოჯახი და გასინჯო და მე კარგი გასინჯო შეიძლება ინფექციაც გადაიტანო ამიტომ ამასაც მივაქციოთ ყურადღება ეს ამ პერიოდში ვლაპარაკობ თორე სხვა პერიოდი როცა დაავადებაზე შემოწმება პირიქით უნდა გააკეთო მაგრამ მაგას მე დაავადების კურსს რომ გავიდით იქ გეტყვით ყველაფერს დედა ფუტკრის სიცოცხლის ხანგრძლივობა ხო ვთქვით რა 4 წელიც იყოს შეიძლება 3 წელი იყოს პროდუქტიულობა რითი განისაზღვრება კვერცხის დების ინტენსიურობით ეს უკვე მოვათავეთ